გვაგზავნით ეთერში ჩემო ძვირფასებო ბატონ მორის ფოცხიშვილის ლექსი. გენიალური ადამიანი იყო და ისედაც როგორც პოეტი და ვალდებული ხარ, ეს როგორი სიტყვა, ვალდებულება. ნახეთ როგორი ისეთი ვალდებულება. შეიძლება ადამიანმა რო იფიქრო დაიბადე რა ვალდებულება გაქვს, როგორც გინდა იარო, რამდენი ადამიანია, მაგრამ ეს ქართული გენეტიკა ცოტა სხვანაირად იმას ჩვენ ვალდებულება გადახედეთ თქვენ. კი, შეიძლება ამერიკაში შეგრია, ნორვეგიაშიც ესია, ან იქ სხვაგან, მაგრამ მენდით რო აქ დედაშვილური და მამაშვილური დამოკიდებული შვილი რო რამდენიმე გამზრდელია, ჩვენ არ ვიცით რა, რა ხევისბერი გოჩა, ჩვენ არ ვიცით რა არის, როგორ არის. ზარი გვაქვს ეთერში, მობრძანდით. გამარჯობა. გაუმარჯოს. ია გილოცავ. მადლობ ჩემო. მადლობ, მადლობ. გადათებაში კარგად აღნიშნე, ხუთი თვე დარჩა არჩევნებამდე და საინტერესოა შენ გადათებაში როგორ გაჟღენდება ლაქნა ზოგიოთილმა ამოქცეველმა. პეპელა საუცარი, იქის გაფრიზება ერთი უბედურება, აქეთ გამოფრიზება მეორე უბედურება. ნურც გაფრინდები. გადათებაში როგორ უნდა გამოიხატოს ის დამოკიდებულება, რომ ამოქცეველს უთხრას ლაქნას აისწავით, რაღაც აიქციო. კი, გენაცვალოს ჩემი თავი. აი, მოდი, მაგას მიუძღვნი უმეტეს ნაწილს, ჩემი გამოცდილების უმეტეს ნაწილს, იმიტომ რომ თან თქვენი დახმარებით მე მინდა რომ რაღაცები გავაშიშულოთ, მეგობრებო, ძმებო, დაიკოებო, ახლობლებო, სულ ყველა. ძალიან ძიმე ხუთი თვია ხო გესმის? ძალიან ძიმე, ვიცი, შენ გენაცვალე და ავდგედა ჩვენ გავაშიშულოთ ეს ფერუმარულები, წაუშალოთ ამ პოლიტიკოსებს და ნამდვილი შენ საკმაოდ დიდი აუდიტორია გაგაცნია, რომელსაც მარტო არ უყარხარ გისმენ. ხო და ინტერესებს ჩემი აზრი და შენ აზრზე ძირითადად ჩემი აუდიტორია ის თაობაა, რომელიც მიდის არჩევნებს. და აი ეს მომენტი, მართლა საუბარი, ჩვენი საუბარი ძალიან დიდი რომ შეიძლება საქართველოს პოლიტიკურ ველზე. ამიტომ მინდა რომ ამაში წარმატებები ისულო. და შენ გენაცვალე, დიდი მადლობა თქვენთან ერთად. მარტო არ ვარგივარ მე არაფერი, ნებისმიერი ადამიანი. მე მაგიტო მინდა რომ ჩემი ნალაპარაკები ვიღაცაზე, ეს ის არ არის ფული აიღო მე მგონი იმისგან, ის ფული. მოდით ყველამ ერთად გავაშიშვლოთ ყველა პოლიტიკური ძალა და ვნახოთ ვინ უფრო სუფთა და ვინ უფრო უმანკო. ეხლა არავინ არ არის ფრთოსანი ანგელოზი ვერ იქნება დედამიწაზე აქ და ჩვენ უმანკო შედარებითობა ხო ნაკლებად, ვინც დაბინძურებულია იმას მივანდოთ საქართველო რა. ყველას თავისი ბეკგრაუნდი აქვს, ყველას თავისი ნაცხოვრები ცხოვრება აქვს და ამითი ეს ანალიზი რო არაკეთებს ქართველი კაცი, მაგაში ვიღუპებით ჩემო ძმებო რა. აი ხა ნახეთ მაგას ვაგზელებ, ხა ერთ-ერთი სენატორი თქო მაგი რო თქვი, ბატონი ჯო ვილსონი თავაზობდა რომ აი ესე იქნებით თუ გაიწევთ კანონს. ესენია ოცნებამ დღეს თავისი არზა გამოაქვეყნა და წაკითხოლო. ეს ზედმეტი უკვე არც ფიზიკურათაც მე ხა ჩემი მეგობრები ყავს რომელიც ერკვევიან ამაში რომ ვიკითხე ფიზიკურათ უკვე სამი მოსმენით მიღებულია იმან პრეზიდენტმა გაჩერა როგორც ქუჩურად იტყვიან ხოლმე ისა ვეტო და ეხა ამ ვეტოს დაძლევს ისა ოცნება და რას მივიღებთ ნახეთ მივიღებთ აბსოლუტურ თავის ტკივილებს ამერიკან პირდაპირ თქვა ეხა ამ კანონით სენატორი კი არის მაგრამ მე ფურცელზე დაიდება და განხილვაში მოვა ეს ყველაფერი და იტყვიან რომ თუ თქვენ ამას არაკეთებთ ბიძია კარგად ძანდებოდეთ არც დაგეხმარებით არც არაფერი ზუსტად იგივე რიტორიკა აქვს ევროპას მაგას გეტყვით მაგას გეტყვით ქართველი ამ გაჭირვებაში რო აღმოჩნდება საით მიდიხართ ნენა მერე საით მიდიხართ
თუ დავჭამეთ ერთმანეთი და საქართველო ჩამოსახლებულ ჩინელებს არაბებს და იმას დაუტოვეთ რაღაც გინდა რა შავქვად გინდათ არ და უეჭველი დავჭამ ჩვენ ერთმანეთს გაჭირვება რო იქნება ქართულად ჯერ დაჭამენ ერთმანეთს და მე რო ნახავ ნარო დასაჭმელი არ არის რა ხალხი დავკარგეთ ქართულმა კიდე ერთხელ ვიმეორებ ძალიან მაგარი პატივისცემა იცის გარდ მკუტრის და გაჭირვებულის მეტი არაფერი არ არის ზარი გვაქვს ეთერში მობრძანდით ჰალო ბატონო ბატონო ეთერში ვარ დიახ ეთერში ბრძანდებით ბატონო ჩემო გამარჯობა გია გაუმარჯოს გია ვარ მე ყროაშვილი გენაცვალე გაგიმარჯოს ღმერთმა ეხლა წირო ისა რომ გავაშიშვლოთო და ესენი რომ გააშიშვლო არც ერთი პოლიტიკური პარტია არ შეჭება ხელში ზუსტად ამ ნაირი პოლიტიკოსების ბრალია დღევანდელი საქართველოს უბედურება ესე რომ თქვა და მართლა ვაინტერესებს შენი აზრი სად რაში ხედავ გამოსავალს აი გულწრფელად მოგისმენ აი ხო ნახეთ ეს პოლიტიკოსები იყო 2007 8 დავდიოდით ღამეს ბათენებდით ვიბზოდით შემდეგ ოი ნაგერ დავერნიეთ წერე ერთმანეთს ხან ნათები უძოდით ვიცით ახლა სიტუაცია ერთდეს აი ფილარმონიაში შეიკრიბა საქარაშვილი ბიშკარიანი გრეჩიხა სელიამბეზი მაღრაძე აბაშე და ყველაზე საუკეთესო ვარიანტი იყო და იმ საღამოში გაქრა ყველა გამიგე და დაიწყეს ყაენაზე ციკლი. პატრიოტა ალიანსმა გადალახა ბარიერი და მე ძალიან მიყვა ფირმა ჩემი ძაარი და წერი პიარო ამ ქვეყნისა. პარლამენტში ყავს ინდია, პრები, აუტუენუქიძე და არ ფირმა არის და არ არავინ არ არის რომლებიც მებრძოლები იყვან და ხმაისმოდა. ეს ყველაფერი გასაგებია მისი. ჩვენ ზარალდები, ჩვენი ქვეყანა ზარალდება თუ არა. პოლიტიკოსები გლაბდასიზე არ მინდა საფ. ყველა ვიცით, ყველასაც გამოღებული რუსეთიდან დიდი ფული აქვს შეჭმული, გაუბანცდით და დედაუტირეთ ამ ქვეყანას. სიმართლე თუ გინდათ მოალ. ეს არის, ამ ქვეყანას არ გადაარჩენს მამაზეციერი, თუ ჩვენ ერთმანეთს არ მოულოდნელებთ. პატრიოტა ალიანსი არ დგება ალტინფოსთან. ალტინფო არ დგება ბურჯანაზესთან. ბურჯანაზის მიღებელია იზა. მეტი აღარავინ არიან და შეხვდა ეს პეტუხები ხელშიდა. წარმოგიდგენია გათხოვილი კაცი ძია კორპოს მე რაიონიდან ვარ თავობა. ჩვენ ფილიპელი კაცი ხარ. გათხოვილ მამაკაცებს 9 აპრილის მემორიალთან აქციები და მეტი პეტუხენა დაგინდა ძმაო ამ ქვეყნისა. ახლა მოგისმენ ჩვენ რაში ხედავ გამოსავალ აი რა გიხარია ესე გაი რაღაცა კი გენაცვალოს ჩემი თავი მოდი მე ცოტა ფთხილად ვიქნები კი ბატონო არაფერი მე ხა რო სად დამიხევია შემოგეულო ჩემი თავი ფელი ოპოზიციო და დაუჩით ამ სტირებს ხელ აი ხა მე გეტყვი რა მე არ დამიხევია და არც რაღაცის გულისთვის თორე დღეს ხარ შეიძლება ოქროს ტახში ყოფილიყავი ჩამჯდარი ან ერთისთვის რომ მიმეცა ან მეორესთვის მე ხმაზე მაქ ლაპარაკი სხვა რამის მიცემაზე არა მაქ ლაპარაკი რა ეხა მე გეტყვი ერთ რამეს ჩემო ძვირფასო ადამიანო ჯერ ეს ერთი ეხლა რომ მე დასკვნა რა დავდო ფორმულა რომ მქონდეს მაგისი ტყუილია მე შემიძლია ეგეთი რამე უთხრა რა აი ჩემ თქვენ გითხრათ თელ საზოგადოებას უთხრა ეგეთი რამე მე შემიძლია შუამავლობა გავწიო შუამავლობა და ტრედი ერთი ცოტა ხნის წინ უფრო მსუქანი ვიყავ ერთი 130 კილო ტრედი ვიყავ მაგრამ ფთები ისეთი მაქვს რომ შემიძლია მისასვლელი პირიც მაქვს ჯერ მაგი დავიწყებ რა მისასვლელი პირიც მაგნ ერთთანაც მეორესთანა მესამესთან ვისაც შედარებით საღძალად თვლი ეხლა ეს ვიღაცება ის ფულით მაგრამ პირდაპირ მე მივალ და თქვენ ყველა მისulis რეზიუმეს მოგახსენებთ ხოლმე. თუ ვინმე არ შეერთდა ძმაო,
არი მოღალატე რა პირდაპირ გეტყვით და ი ბიზნეს ჯიბიდან იკვებება ან კეზერაშვილის ფულიდან იკვებება. აი ეგ არის თავი ბოლო რა. აქ არ უნდა 15 ბჭობა ისა. ერთად მოდი იცი რა, შენ ჩემი პახოთკა არ მოგწოსმაო, ან ჩემი თმების ვარცხნილობა. მოდი ეხა საქართველოს თუ მოგწოს, ქუდი დაიხურე, ჩემ გვერდზე დადექი. საქმე გავაკეთოთ და მე ერთი დავჭე და ვილაპარაკოთ რა, რა ბიჭი ხარ რა ბოლო-ბოლო. შენ ჩემზე მეტად გიყვარ საქართველოს თუ არა? და გამქაჩველი ხარ მაგისთვა. მაგრამ სუბორდინაცია ადამიანური უნდა დაიცვა. რაღაც ახალგაზრდულმა ცხვირა პრხილობამ რაღაც არ უნდა გაგაკეთებინოთ. ან უფროსობის სიბრძნემაც ცუდად არ უნდა გადაგახედოს იქითკენ. მე გია კორკოტაშვილი ჩემ თავზე ვიღებ. შეიძლება ზედმეტი არის ყველაფერი ეს. მაპატიეთ, გავკადნიერდი, მარა ვეცნები რა, ჩემთან ერთად ვინც გინდა დადექი ძმაო? მივიდეთ ერთ პარტიაშიც, მეორეშიც, ვინც გვეგულება რომ ვიჯგრები არიან და საქართველოს იმათ მეტად უყვართ, ვიდრე ოცნებას, ვიდრე თქვათ ოპოზიციას, ვიდრე ვიღაცას, ხო? მივიდეთ და დავდგეთ. ხო, ვიღაცა იტყვის, ფული არის კორკოთ? ფული არა, იხვის ტოლმა რა. აგე გეგუპება საქართველოს რა ფული ბიჭო? ფული მოდი ჯერ ერთად დავდგე და ვთქვათ რა, ლუკმა გავარდეს, ჯამში ჩავარდეს, ერთად ვიყოთ, მთავარი ეგ არის. და თუ არ გინდა და შენ ახლა იმას ელოდები რომ აბა იქიდან რა წამოვარო ჯიბეში ჩაგიხდება, მოდი ძმურად აქ ნუღარ მოხვალ და ხელი ჩამოვარდო, შენი გზა გაქვს უკვე არჩეული და კარგად ბრძანდებოდე რა. აი ეს არის ჩემი რეზიუმე ბატონო ჩემო. მე დავიწყებ ამას და თქვენ ნებისმიერ ნაბიჯს გავაშიშვლებ იმ ტიპებს, ვისაც ვეთქვი რომ ესე დავდგეთ ერთად, ესე გავაკეთოთ ერთად. და იყოს ხალხის ამსჯელოზე ეს ყველაფერი. ხალხის ამსჯელოზე და ხალხმა გამოუტანოს დასკვნა ძმაო ყველაფერს რა. ზარი მაქვს ეთერში, მომბრძანდით. ბატონო, ალო, ეთერში ვარ? დიახ, ეთერში გახლავთ. ძალიან მიხარია თქვენი დანახვა და თქვენი გადაცემა. დიახ, დიდი მადლობა. ძალიან მოხარული ვარ თქვენი გადაცემის. დიდი მადლობა, ქალბატონო, დიდი მადლობა. მადლობ. მე გაგახაროთ, გაგახაროთ ღმერთმა და ჯანმრთელა და კარგად გამყოფოთ, ჩემო ძვირფასო. კარგად იყავით. მადლობა. ეხა მე მინდა ტექნიკურ ხარეს ერთი სწოვო რა. ერთი თუ ეკითხებოდნენ ერთმანეთს ქართველები ერთი სადღაცას ომში რომ მიდოდნენ, რამე მაყუთი გიდევ ჯიბეში ბრატი, პერაშკების ფული რომ დაგჭირდეს? ეკითხებოდნენ ერთმანეთს, ერთი გეკითხე. ვინ იყვნენ ისინი? ერთი ჩაკრულო ჩამირთეთ, ერთი ჩაკრულო ჩამირთეთ რა. ჩაკრულო რომ გაგახსენოთ, თან ის ბებრების ჩაკრულო მინდა, ბებრების.
რაღა რაღა უნდა თქვა? მეფე ერეკლემ გაკურთხა საომრად ჯვარი დაგწერაო. ეს მარტო სიმღერისთვის კი არ არის. საქართველოზია ნათქვამი ძმებო. თქვენ რატო დღეს ტიპები ვიცი ვიღაცების და ქართველობა რაღაცას მეუნება. ჯო ქართველი რო ხარ? ყვესაბედი უნდა კონდეს, თვალხდეს სისხლი უნდა გადმოგდიოდეს, იმდენი უნდა კონდეს და გიტყდება ქართველობა, ვისაც გიტყდება, აი ქუდი დაიხურე და თქვენ საყვარელი მეებში წადით რა. ა როგორი ამოვიდა ხელში, ზარი გვაქვს ეთერში, მობრძანდით. ხო. ბატონო გია, ძალიან მოგესალმე და ეხლა საქმეზე. დიახ. ეს ახალგაზრდები რო გამოდიან ახლა და ჩვენ ხედავთ რომ ძალიან განათლებული და თანაც ოჯახები არიან საქართველოს სიყვარული. ძალიან წინს რომ ერთმანეთს აილაპარაკებიან, თავრობის წარმომადგენლებმა რო უთხრეს შევწეთო, გამოხავით რამდენიმე ადამიანი და შევწეთ. იქნებ როგორმე ჩვენ კიდევ დავაღინოთ ეს საკითხი, რომ შევწე მეგონი ერთმანეთს. დიდი მადლობა, გავიგე. კითხვა გავიგე, ჩემო ბატონო, გავიგე, შემოგევლოთ ჩემი თავი თქვენ. ეხავე გეტყვით ერთ რამეს. ჯერ ეს ერთი უბრალო ტაქტია, რომ რაღაცას რო იღებ კანონად, რო გინდა. მოდი რა შეკა, აი დედმამიშვილო, თუ საშენოთ არ გინდა, 74 წამში რომ მიიღე, თუ 90 წამში რომ მიიღე, ეს კანონად რო უცბად მესამე მოსმენა 72 რამდენ ხაში რაღაც კატასტროფულად სწრაფდრო. მერე კანონი რო გამომგაკ, შე კაი დედმამიშვილო, თუ საერთო მსჯელობის საგანია, გააცანი საზოგადოებას, მოიწვი ახალგაზრდები. ეს ის არის, ცოტა მე მგონი შეურაცხყოფაც არის, ეხა რო ეუნები რომ სამი მოსმენით რო დაამტკიცე და ერთი მოდით ვილაპარაკო. ჩვენ რა უნდა გელაპარაკო? პატივისცემა არა გაქვს ჩემი, პირდაპირ გეუნები. სანამ მოამზადებდი კანონს მანამდე, ეგ არის პატივისცემა. ეგ არის ჩეულებრივი სუბორდინაცია. თუ გინდა რომ პატივისცე ახალგაზრდობას და მაგათი აზრი მოისმინო, ან საზოგადოების აზრი. გამოიტანეს და რო გლიჯეს ამათმა და ეხლა დატორტმანდნენ, ჯერ კიდე როგორ დამთავრდება, რამდენი სალაპარაკო დამრჩა, უკვე დროც მთავრდება. ზარი გვაქვს ეთერში, მობრძანდით. გამარჯობა ბატონო გია, მოგესალმებით. გამარჯობა, შემოგევლე, გამარჯობა. პირველ რიგში მინდა წარმატებები გისურვოთ მართლა ამ დიდ ქართულ საქმეში და ამ მამულიშვილულ საქმეში. დიდი მადლობა, შენ გენაცვალე, დიდი მადლობა. ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს, ეხა არ დავიწყებ ამის ახსნას. დიახ, ეთერს გარეთ იყოს რაზია საუბარი, მაგრამ პირველ რიგში ჩემი მოწოდება იქნებოდა რომ არ განებდეთ მართლა ბოლომდე, გააშიშვლეთ როგორც აღნიშნეთ და ყველანაირად თავით უნდა გავიტანოთ ეს ყველაფერი და მართლა უეჭველი თქვენთან ერთად იმედიანა თუ არ იცოდეთ რომ იმედიანა თუ არ, იმიტომ რომ 60% არის შეურაცხყოფილი საზოგადოება. რა თქმა უნდა, თავდევაფის დასმა ფერმის და საზოგადოების არც ის ძველი მთავრობა და რა ვქნა ძმაო, მონებივით ვიცხოვროთ, არავით არ შეთქოვაში. თქვენ კონდეს თქვენი იმედი მართლა ნამდვილი ქართული გენოფონდი. გენაცვალე გულში ძმაო. შენ ნახე რა ამბებია, რა ამბებია უტეხოთ ნახე რა ესენი რა. შენ ნახე. აი ეგრეც უნდა იყოს. საქართველოს ეგეთ მომენტებში გადაგდება ჩვენაირი ხალხის გვერდით გვა. აუეჭველი ძმაო, უეჭველი რა მაგას აი. ეს კითხვას დაგისვათ მართლა აი ამ ახალგაზრდებთან დაკავშირებით, ვიზეთ გული შეგწილა. კი ბატონო. იცით ეს პარტიები ძირში და ასე შემდეგ მართლა ეს იაგუა და დესდემონა თქვენ გაზა დავესესხები. დიახ. ნუ დავააშკარავოთ მართლა ეს ხალხი ვინც ახალგაზრდებს ესე უცნოდ იბირებს სხვადასხვა აი ამ ფინტური პროპაგანდის, ნარკოლიბერალიზაციის და ასე შემდეგ. ამასაც უნდა ჩამოხსნათ აუცილებლად ეს მასკები. ეს მე ძალიან კარგად ვიცი, ერთ ორ სიტყვაში გეტყვი რაღაცას რა. ეგ საზოგადოება პირდაპირ იმისი ოცნების ის იყო რომ პატრიოტ ალიასი ჩამოეშორებინათ, რამდენის აიღეს იმდენ პროცენტი არმიეცათ, რომ ესენი შეეყვანათ. ეხა დღეს თავყმას რო ანგრევენ იქითკენ იმაში პარლამენტში, ამათ ესენი არიან ზუსტად.
მე მოვედი ბატონო და მიავარჩი ესენი თუ რავა? ამ პრეზიდენტს რო იმ ყვავილებით რო მიართვი. მე როგორ არის ეგ ამბავ ერთი გამაგებინეთ? ეხლა აღარ მოგწონთ არა? მომავა შეხვედრამდე ჩემო ოქროებო, ხუჩაბაც 10-ის ნახევარზე გელოდებით. მანამდე მე ბევრ რამეებს გავიგებ, ბევრ ვიღაცებს შევხვდები, შეიძლება სტუმრითაც მოვიდე მე, მაგრამ სამშაბათს და ხუჩაბათს 10-ის ნახევარზე თქვენთან ერთად ომს უცხადებ უღირს ქართველებს პირდაპირ გეუნებით ამ ეთერიდან და ღირსეულები დავდგეთ ერთად ძმაო, ერთად დავდგეთ, რაც ღირსება ჩემ ქვეყანაში, ის გავაკეთოთ, ვისი გორის სახარტ კარგად გაიხსენეთ, ვისი სისხლი გიდუხთ, ვის ფარჩაკები ხართ, ფული თხოვეთ აგე იმას რა, ოცნებას და აგე ნაცებს და მოდი ძმურა თუ გინდათ რამე დადგომა და ჯერ გავა იმასქნათ ყველაფერი და მერე ერთი თუ მოვასწრებ მამუკა ჩარკვიანის ის ჩამირთეთ რა ო სამწუთიანი სიმღერა და მინდა რომ ეგრე დავამთავრო დღევანდელი დღე რა შიში სარა დღეს რწმენის დროა დღეს სიყვარული უთუოდ მოვალთ დღეს საქართველოს სჭირდება მოვლა ჩვენ მოვალთ მოვალთ უთუოდ მოვალთ გავაზაფხულებთ რაც იქცა თოვლა შევცვლით ქვეყანას და ისე მოვა და ისე მოვა და ისე მოვა რადგან თავი მამული არის რადგან დღეს უჭირ სამშობლოს ჩვენსა ვითკაცი ქუძე გამოდით ერთა ორი მიუგდო სამშობლოს ქნესა გავაზაფხულეთ რაც იქცა თოლა შეცვლით ქვეყანას და ისე მოვა და ისე მოვა და ისე მოვა ბრძოლით დაღლილი ჩვენი ქვეყანა იბრძვის და იბრძვის და საბამიდა ამ ძოლებში და მიმედებში ძლები გავიდა ძლები გავიდა ვადიდებ წარსულს და შევქმნით ახა მეძნიერს და უფრო მაღალს დღეს საქართველოს ჭირდება მოლა დღეს ერთად ერთად ერთობით მოლა გავაზაფხულებ რაც იქცა თოლა შევცვლით ქვეყანას და ისე მოვა და ისე მოვა და ისე მოვა გავაზაფხულე რაც იქცა თოვლა შე
ეცვი ქვეყანას და ისე მოვა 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 დღეში შეიძლება არა, დღეს რწმენის დროა.